დააფიქსირეთ, რომ მუსიკა იყო კარგი რამე და შემოვნებით უშმედით. ვინ იყვნენ ის პირველი შემსრულებლები, ვისაც მოუშმინეთ და ვინც მოგეწონათ? ჯერ პრეპერმა თქოს, მერე ჯგუფი. აა, თავიდან, ნუ პირველი ეხა ბავშვი. ჰა, პირველი ეხა რეპ შემსრულებას რაც შეეხება თურქ რეპერს უსმენ. ნუ ჯეზა, ყველასთვის რაღაც უცხოა, მაგრამ ძალიან მაგარია. მე ვიცი, მე ვიცი, რეპს. ნუ, შემდეგ იყო ეხა ამერიკელ რეპერებს ხა ყველა უსმენს, საერთოდ ქართულ რეპს არ უსმენდი. ერთი წლის წინ დავიწყე მოსმენა. და რაღაცნაირად ზოგი მომწონდა, ზოგი არ მომწონდა და თავისი რეპი მოწონს. მე რა თქმა უნდა. ჩემი ჯგუფი. და ჩვენ რა შეგვეხება ჯვაროსნებს დამდუნეთ. თავიდან რა თქმა უნდა, ალბათ როგორც ყველა როკ მუსიკოსი და შემსრულებელი თავიდან დაიწყო ბიცები, როლინგები, პარტები, პინკ ფლოიდი, ზეპელინი. შემდეგ ნემონა განვითარდა, განვითარდა და ალბათ ჯულიანი თავისთავად გიტარისტებიდან, მაინგი მაუსტენი. და ალბათ ჩვენი ჯგუფი რაც შეიქმნა, სტილი დამსახურება ალბათ ჯგუფი მანუ მენოვარის. და იმიტომ რომ იდეაში სათავე ჩაუყარა ამ ჯგუფის სიყვარული. და დღესდღეობით ჩვენ უკრავთ მეტალ ექსპერიმენტალს, დავიწყეთ ჰევი მეტალიდან, შემდეგ კლასიკა გავიყვანეთ და შემდეგ მოვჩით ჰევი მეტალ ექსპერიმენტალზე. და ახლა ამჟამად არის ეს პროექტი, რომელიც ექსპერიმენტალის სახით გამოვა და რამდენად გამართოთ და რომ არ გამართებია, ალბათ აქაც არ უჩედებოდით ახლა. და დამატებით. Ну მე, რა, ძალიან ბევრი ჯგუფი მომაზე დისტანცია და მოხდინა, მაგრამ ალბათ ყველაზე და ჯოსატრიანი მოხდინა, შემდეგ დიდი გავლენა ძალიან. და ჯგუფები რა, საიდან დავიწყო 60-იანებიდან. რა, ძალიან ბევრი გომი, რა, ლეძეპერნი, პინკ ფლოიდი განსაკუთრებით. იმ შემთხვევაში, რომ დაბადებულიყავით ნიუ-იორკის ხატაკთა კვარტალში, ანუ იქ სადაც რეპერები ესე კარგი ტიპები არიან. მაინც კეთდებოდა თავისი პროექტი, ანუ მეტალისტებთან ერთად თუ სხვანაირ მუსიკას გააკეთებდნენ, სხვა ტიპი აა საერთოდ ბავშვობიდან ახლა ყველაფერს რაღაც ცხოვრებაში გამრელი გზა რა თქმა უნდა ახთენს ზემოქმედებას ერთგვარ ანუ მუსიკალური შემდეგ საგუნდოსადირიჟორო კოლეჯში ეს ნიშნავს რომ შენ რაღაცეულ მუსიკას უსმენ უსმენ მუსიკის სხვადასხვა სტილს სხვადასხვა ჟანრს ჩვენ ჯგუფს რებრაის გვაქვს ანუ სხვადასხვა სტილისა და ჟანრის მუსიკოსებთან და თანაწერები ანუ ეს არამარტო რეპერებთან რეგეის მომღერლებთან პოპ მომღერლებთან და ეს ხა ოცნება ისრულ ოცნება ისრულე ერთ-ერთი მილიარდი ოცნებიდან რომ აი როგ ჯგუფთან ერთად გამოვდივარ მე მეტალ რო აი მეტალ ჯგუფთან და ნიუ-იორკის ხატაკთაზე მაინც არაფერი აქვს. არა, არა, სულ რატო არ მინდა მე იქ. ხო, ქვეზე ამობენ ლეგენდებს, რომ ისო მარტო თბილისში და ბათუმში კი არა, ზოგადად მთელ საქართველოში უსმენენო და დაბყრობილი აქვს სრულიად რეპერების რეპის მოყვარულთა გულებიო და ქვეს ხსმენიათ რამე თუ არ ხსმენიათ, ეს ქვედაუნებურად ხდება. ხო, ანუ რაღაცები მეც სმენია, თან რაღაცნაირად ძალიან აგრესიულ რეპერთან ჯგუფს მიგვაკუთვნებენ, იმიტომ რომ ყოველს უნია რომ აი რაღაც აგრესიულად ვარ სხვა რეპერების მიმართ განწყობილი, იმიტომ რომ რაღაც ყოველ სიმღერაში ანუ ერთი ალბომიც გვაქვს, ეწოლა ქვია, სადაც ანუ შეიძლება ითქვას ყოველ სხვა რეპერებს არა, მაგრამ ანუ სხვა რეპს შემსრულებლებს მათ სტილს რაღაც ჩდილობთ. ხო. კაი, და ამბობენ მეორე ლეგენდასაც, რომ ის თანახმად თქვენ შეგიძლიათ ხუთი საათი დაკვრა. კი. სადმე და მე შემდეგ გავრეპო. ანუ ხუთი საათი განმავლობაში. ხუთი საათი შემდეგ რეპო, არ არის პრობლემა. წავიკითხავ ტექსტ რეგიტატორს. დავიწყებ. და სადმე გქონია საათი? დიახ, ბათუმში გქონია 5 საათიანი კონცერტი, ლაივ კონცერტი. ხალხი ბოლომდე იყო. ხალხი ბოლომდე იყო და გავიპარეთ შემდეგ. შეგიძლია რამე რომ ანუ ხარდა ყველაზე აა მაშინ მოდი ყველაზე რაღაც როგორი გინდათ ახლა სტრაფი ყველაზე თუ ა ცოტა ლირიკა და ასე ამ რაღაცას მაგრამ შენ რა მოგივანთ მე რა მეცი აა მოდი ახლა ყველაზე სტრაფს ვიყვი მაშინ მერედა მერედა ჯერა მე მერ სხვა მერ ყველა შენელები გადაყარე ძერე სხვა მერ ხომ ისრო ჩემ მერები ჯობია შენს მერ შენელები გადაყარე უსმენ სხვა მერ ყველა ფერი ამ თებაში თუ მალე და მალე მერ ყველა შენელები გადაყარე გურგუნი რამადანე პირველი ვარ გაგვატარე მერ მე ნუ მერები გე მე ჩემ სტილი მოხდა ჯობია შენს მერ და ანა მარტო შენ ჩემ სტილი ჯობია სხვა თუ ვინ შეგდი ქართულ რეპს
თუ მიშოთ არა ნახევარი საათი არა ნახევარი საათი ჩემილია უბრალოდ ჩვენ თუ არა ხო ეს მაინდა რამდენი აქვს მახსოვრობა მეფსტა ა ხო ა კითხვა მაქვს ესეთი რომელსაც უსვამ ყოველას ანუ ა როცა გითხარით რომ ინტერვიუ უნდა ჩამეწერა რა ფიქრობთ რა გითხოს და გისვამდით აზრზე ხარ გიფიქრობდი ძალიან ბევრი ფიქრობდით და შე პირველ რიგში რამდენი ხარ პირველი კითხვა იქნება რამდენი ხარ რატო ხარ რამდენი მოგო მოხოსო ბიჭო მე რე განვითარდა რომ რატომ დააკავშირეთ ეს ორი სტილი ერთმანეთს ჩვენ სხვადასხვაში ცალ-ცალკე თქონდა განაცხადები მაგრამ აინც ერთ პრობლემა გამოიმარჯვა ალბათ იმიტომ რომ აინც სიახლეა ორი სტილი ერთად და ალბათ ანუ თქვენ არტფლით რო ძალა ერთობაშია? რა თქმა უნდა, თქვენ სიახლეებია, კარგი? სიახლე კარგია და ძალა რა თქმა უნდა ერთობაშია. შენ და ძალიან მშვიათი. კიდე რამე ეგეთი ამოჩემებული აფორიზმები გააქვს? ძალა რო ერთობაშია და ძალა ერთობაშია და არა აფორიზმები არ მოგწონთ. აა ამ წუთში ასე შევარო. კი, როგორ? რამანდა იცოს. We are brothers of metal. ჩვენ ისეთი რისეთი რაღაცა რომ ძალიან ბოლო პერიოდში დაუახლოვდით რეპს კიდე მეტალი ერთმანეთს და საერთოდ რადიკალურად განსხვავებული სტილებია და ჩვენ ვფიქრობთ რომ კარგი იქნება რომ დავამეგობრებთ. თან სტერეოტიპიც არსებობს რა ძნაუდებო და მაგათ რომ ხერები ერთმანეთს ურთხავ. არა, არა, არა. გიყვარს ერთმანეთს. და შენთვის რო რეპი პოეზია? რა თქმა უნდა. მე შემიძლია ესეც რამ წაიკითხოთ, რომ რაი ძალიან ძალიან პოეზია. აკუკი. აა. ძალიან პოეზია როიყო საყვარელი. აა, ხო, ძალიან ლირიკა პოეზია, როგორც არ უნდა წრემლებია. აა, ყოველი წამი, ყოველი ამოსო თქვა, ფრაზა პერი ფრაზა, პირველი ტაქტი, პირველი ფაზა გადახაზა, არ მოიწონა ნოტები, მუქი მონოტონები, ჯვარშორდები, ცოდვები, გაზაფხულის არომატი, ჯერ კიდევ მარტი, გარეთოვ შორს, ყოფს დროს, მერც თოვს, საკუთარ თავს უცხადებს, ომს გაიფიქრა, მე მგონი ასეს ჯობს, ვიოლინო, აკომპანიმენტი, პიანინო, მაგიდაზე ბაკალე, შავი ღვინო, რამოდენიმე ტაქტიც გავირბინო, საყვარელი ზღაპრის პერსონაჟი ბურატინო, სხვას მას და ხუჭოს თვალს, ენა ზემძგარ წარმოიძიენს თავს დარბაზის სავსე ემოციები დაღმავსე ბრავო ბის შედევრებს ქმნის მორიგი სიმფონია შავი ფონია მე ასე მგონია რომ არასწორია ასეთი ანუ დაიყო სამყარო ნათელი სახე სველი ბნელი არაფერი ფურცელი ცარიელი საზოგადოება თავისუფალის ულის ყველი უცნობელი ჯალასტი დიახ მათხოვარია დაუყარეთ ამანათი ხელები მოარქონდეს წარმოგიდგენია როგორ ხელები არა ხელები ვერ გავ არა შეიძლება გავრეპავდი როგორ ვერა უბრალოდ შოუები არის საერთოდ მეტყველებას უფრო კარგად ანუ კარგად არა მარტო რეპში პოლიტიკაში კარგი მადლობა